Davosis ეკონომიკურ ფორუმზე Irakli Gharibashvilis სიტყვით გამოვიდა. Man Azerbaijanis პრეზიდენტთან ერთად ეკონომიკური და რეგიონული პროექტები განიხილა და ყურადღება ენერგეტიკის სფეროზე გაამახვილა. Man აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამასა და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების, ასევე კავკასიის რეგიონისთვის შახტენიზის პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Surs visaubro sakartvelos akhal shesadzleblobebze. Rogorc itsit 2 tvis tsin Vilniusshi movaxtinet asotsirebis khelshekrulebis parapireba. Amis natsili aris ghrma da qovlis momtsvelis savajro shetankhmeba. Am shetankhmebis khelmotsera ki uritskh perspektivas gvixsnis da sakartvelos ezleva shesadzlebloba gaxtis regionis tsentri. Amis shemdeg ki sheezleba shevides 900 millionian bazarze. Samkhret Kavkasiisa da Tsentraluri Aziis kveqnebs akt mnishnelovani bunebrivi resursebi da arian msoplios naftobis udide ექსპორტიორები. Ეს ქვეყნებია აზერბაიჯანი, თურქმენეთი, ყაზახეთი, უზბეკეთი და კონკურენტ უნარიანი სატრანსპორტო კორიდორი საქართველო. Ჩვენს ქვეყანას თავად შეუძლია მიიღოს მოგება ექსპორტის გაზრდით და სხვა საშუალებებით. Ეს ქვეყნები მომავალში ევროკავშირის ენერგო უსაფრთხოებაში თავის წვლილს შეიტანენ. Ჩვენი ქვეყნების სტრატეგიული მდებარეობა აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის არსებულ გზაჯვარედინზე ტვირთის უფრო მოკლე გზით გადაზიდვის საშუალებას იძლევა. Soplio ეკონომიკური ფორუმი Davosში სულ 3 დღე გაგრძელდება და მასში მონაწილეობას სხვადასხვა ქვეყნის მთავრობის წარმომადგენლები და ბიზნესმენები იღებენ.